რვავე პლანეტა მზის გარშემო ფართო ბრტყელ დისკოში ბრუნავს. ისინი მოძრაობენ საერთო სიბრტყესთან ახლოს მდებარე ორბიტებზე, რომელსაც ეკლიპტიკა ეწოდება. იგი დედამიწის ორბიტით განისაზღვრება და გამოიყენება როგორც ათვლის წერტილი დახრილობის გასაზომად. თუმცა თითოეული პლანეტა ამ სიბრტყის მიმართ ოდნავ დახრილია. მერკურს ყველაზე დიდი დახვრილობა აქვს, დაახლოებით 7 გრადუსი, მაშინ როცა ვენერასი 3.2 გრადუსზე ოდნავ მეტია. დედამიწა განსაზღვრების მიხედვით 0 გრადუსია, ხოლო მარსი 2 გრადუსზე ნაკლებზე. გაზის გიგანტები კიდევ უფრო მეტად არიან გასწორებულნი. იუპიტერი 1.3 გრადუსი, სატურნი 2.5, ურანი 1-ზე ნაკლები, ხოლო ნეპტუნი დაახლოებით 1.8. ეს მცირე ვარიაციები ასახავს მზის სისტემის გრავიტაციულ ურთიერთქმედებებსა და ჩამოყალიბების ისტორიას. მიუხედავად იმისა, რომ სისტემა მთლიანობაში ბრტყელი ჩანს, თითოეული პლანეტა მზის გარშემო საკუთარ ოდნავ დახრილ გზას მიჰყვება.